ახლა ვთქვათ, როდის უნდა ვინერვიულოთ, რა დროს არის მნიშვნელოვანი პალპიტაცია, რა დროს უნდა წავიდეთ ექიმთან და ყურადღება უნდა მივაქციოთ. პირველი, თუ პალპიტაცია, ანუ ეს გულის აჩქარებები ან ასე შემდეგ, ასოცირებულია გულმკერდის მიდამოში ტკივილთან, განსაკუთრებით თუ ადამიანი 40-ზევით არის ასაკში და თან კიდე აი წნევის გეგონება გულზე რამე აწევსო, ესეთი შეგრძნება თუ აქვს ადამიანს, მაგ დროს შეიძლება გამოწვეული იყოს გულის შეტევით, მიოკარდიუმის ინფარქტით ან სტენოკარდიით, ამიტომ აუცილებლად ჭირდება შემდეგი კვლევა. მეორე, თუ პალპიტაცია ასოცირებულია გულის წასვლასთან, გულის წასვლა ყოველთვის საჭიროებს შემდეგ კვლევას, ანუ რატომ მოხდა, ყოველთვის საჭიროებს, განსაკუთრებით თუ კი ადამიანს პალპიტაცია ქონდა და თან გულის წასვლა ან გულის წასვლასთან ახლო მდგომარეობა, აი გრძნობა ქონდა, რომ ახლა გული წამივა.